ერთის ზოგიერთ ვოლგისპირა სოფელში ჯერ კიდევ ცოცხლობს ძველი ტრადიცია. დაკრძალვის ცერემონიაზე კუბო თავღია. ყველას უნდა უკანასკნელად გაემშვიდობოს ძვირფას მიცვალებულს. Ам дрос сули хом ჯერ კიდევ ოჯახში ტრიალებს, საკუთარ დაკრძალვას უყურებს. ესმის რას ამბობენ მეგობრები, ესინება კომენტარებზე, მაგრამ ყველაზე მეტად ის უნდა დუღარე ცრემლები არ დააფქვენ იმ გემრიელ ღვეზელს. მიყვარს ღვეზელს მოტკბო გემო, ჩვენთან ხშირად აკეთებენ ხოლმე დასაფლავებისას. Ეს ხომ ისეთი მნიშვნელოვანი დღეა და ყველა ცდილობს ის კერძი გააკეთოს, რაც კარგად გამოსდის. დაკრძალვებზე გემრიელი საჭმელებია რუსეთში და ერთ თეფშს გარდაცვლილსაც უდგამენ ხოლმე ჭიქით, პურით, ხელსახოცით. ვინ იცის, იქნებ მასაც რამე მოუნდეს, შემთხვევით ხომ არ ამზადებენ ოჯახში მის საყვარელ კერძებს. უკრაინაში სასაფლაოზე ნაგიდები და სკამებიც კი აქვთ მოწყობილი. ყველა საფლავს აქვს ადგილი, სადაც სუფრა შეიძლება გაიშალოს. სუფრა შლიან წესის აგების შემდეგ, თანაც მაშინვე, ღმერთმა ნუქნას, რომ ძვირფასი გარდაცვლილი ისე წავიდეს სამოთხეში, თვალი მაინც არ შეალბოს ოჯახურ კერძებს. ჩემს ქელებში ხორციანი გუფთები მოამზადეს, მრგვალად დაჭრილი, შებრაწული ხახვით, ძეხვეულიც იყო ბლინები, ბორშჩი, რომელიც ყველაფერს მერჩივნა. დედა ყოველთვის მიკეთებდა ბორშჩს კვირაობით. დესერტად ხაჭოს ნამცხვარიც ჰქონდათ, არაჟნით, ჩირით და ნუშით შეზავებული. ჩემი შვილები გიჟდებიან ამ ნამცხვარზე. წესის აგებისას ჩვენი რუსული ტრადიციები დაიცვეს. ალისფერ ხავერდგამოკულ კუბოში ჩამაწვინეს, პირადი ნივთებიც ჩამიწყვეს და ცოტა რუბლებიც ჩამაყოლეს, ვიდრე გრძელგზაზე წავიდოდი. რა თქმა უნდა, საგანგებოდ შეკერილი თეთრი კაბაც მეცვა, მაგრამ სამწუხაროდ ის არავის უნახავს. მხოლოდ ფეხის წვერები მიჩანდა საცეკვაო ქათქათა თეთრი ფეხსაცმელებით. ტანზე სუდარა მქონდა გადაფარებული. Როგორც ხედავთ, ჩემს შემთხვევაში ტრადიციამ არ გაჭრა. დედაჩემმა არ მოისურვა ჩემი გამოჩენა. არაფრით არ უნდოდა, რომ ჩემს შვილებს ასეთი ვენახე. შეუძლებელი იყო ჩემი ცნობა. ახალგაზრდა ქალს ნაკვთები აღარ მეტყობოდა ცემით დასიებულ სახეზე. ეს იმ საღამოს მოხდა, მაშინაც არყის გამო. Араყი არ გაშვებოდა, араყი იყო ჩემი ქმრის ნამდვილი საყვარელი. ცოტა რომ მოეზომა, ცემას არაუშავდა, ავიტანდი, მაგრამ უზომო იცოდა. ის თეთრი შხამი ხომ არავის იმდობს. ზომიერებასაც აკარგვინებს ადამიანს და თავსაც. დაეცლია მაინც, რომ რამდენიმე დღის წინანდელი ჭრილობები შემხორცებოდა. Машин ხომ ეს არ მოხდებოდა. მთელი კვირა მცემდა. ამოსულთვის საშუალებას არ გაძლებდა. ხომ გითხარით, საშინელება არ აყით, თუ შეეჩვიე, თავს ვეღარ დააღწევ. სულ თავისთვის უნდიხარ, აქ რუსეთში კაცები ადვილად ებნებიან მახეში. ბევრმა არ იცის, მაგრამ ჩვენს ქვეყანაში უამრავ ქალს კლავენ ცემით ოჯახში, მუშტით. ან რაც ხელში მოხდებათ იმით. აქ არავინ გვიცავს, კონტროლი, სასამართლო არ არსებობს. ეხ, თქვენ წუწუნებთ და ჩვენთან 3 მილიონ ქალზე ძალადობის საწინააღმდეგო ერთადერთი ცენტრია. ჩვენი კანონით ბარში ატეხილი აყალმაყალი უფრო სერიოზული დანაშაულია, ვიდრე ოჯახურ კედლებში ჩადენილი ნებისმიერი საშუალება. ასევ ცვივით, როგორც შემოდგომის ფოთლები, ერთი მეორის მიყოლებით და ისე ფანტავს ქარი, რომ აღარავის ვახსენდებით. არჩევანი რომ ქონოდა, ნამდვილად ვამჯობინებდი რამე დიადი იდეალისთვის შემეწირა სიცოცხლე. იმას მაინც ვიტყოდი ოცნებებისთვის ბრძოლას ვანაცვალე ჩემი სიცოცხლე მეთქი. Ყოველთვის ჯობია, რამე დიდი მიზნისთვის მოკვდე,
дара рамденіме чіка арпіс, да шенікаціс, ухасіатобіс, да сісастікіс гамо.